დაბრუნდით უკვე ეკაბესელიას რეაქციით, მივე სალმები ძველ გვარდიას ქართული ოცნებიდან. მადლობა ეკა, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. თქვენი ფოტო ვერ ვნახე საარჩევნო ბილბორდებზე, სადაც ეწერებოდა სალომე ზურაბიშვილის სახელი და გვარი. მართლა ეხა ხუმრობა იქით რომ იყოს, როგორ ავხსნათ, რითი ავხსნათ? ეს ყველაფერი იმაზე ხომ არ მეტყველებს, რომ ქართულ ოცნებას ძალიან ეშინია, რომ წააგებს ამ არჩევნებს, რომ ვერ გაიმარჯვებს თქვენი საპრეზიდენტო კანდიდატი და ამიტომ მძიმე არტილერია გამოსახეთ უკვე ამ ბილბორდზე ბიძინა ივანიშვილის სახით. სხვანაირად როგორ უნდა ავხსნათ ეს ყველაფერი? ინგა, მოგესალმებით. მადლობა მონაწილეობისთვის გადაცემაში. ჩემი სამძიმრით დღეს მომხდარი უბედური შემთხვევის შედეგად გარდაცვლილთა ოჯახების, ახლობლების, მეგობრების მიმართ ეს არის მართლა ძალიან მძიმე ამბავი, რაც დღეს ჩვენ ყველა მიხილეთ და კიდევ ერთხელ მინდა მიუსამძიმრო ამ ოჯახებს. ეხლა რაც შეეხება თქვენს კითხვას, პირველ რიგში მართალი კითხათ, მეტისმეტად არასერიოზულად მეჩვენება ასეთ შეფასებები, რაც ამ ბილბორდებთან დაკავშირებით მესმოდა. რატომ? და მარემ ძალიან მარტივად მინდა ახსნა ეს საკითხი. ჩვენ პირველ ტურში შედეგების გაანალიზების შედეგად ერთ-ერთი ფაქტორი, რაც დავინახეთ და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გარემოება, რაც დავინახეთ, აიყო ის, რომ ჩვენი მხარდამჭერების სრული მობილიზება ვერ მოხერხდა პირველი ტურის შემთხვევაში და ძალიან ბევრი ჩვენი ამორჩეველი, რომელიც ვერ ან არ მოვიდა იმ არჩევნებზე, ეს აისახა კიდეც იმ ხმებში, იმ შედეგებში. ჩვენ ძალიან ღიად, ძალიან პირდაპირ ვამბობთ, რომ ეს არის პრინციპული არჩევნები, ეს არის პრინციპული არჩევანი, ჩვენ ვახდენთ ჩვენი ძალების სრულ მობილიზებას, ჩვენი აქტივის და მხარდამჭერების მობილიზებას, იმის დემონსტრირებას, რომ ქართული ოცნება დამოუკიდებელ კანდიდატ სალომე ზურაბიშვილს ღიად პირდაპირ უჭერს მხარს და ჩვენ ყველანი ერთად დგავართ მის გვერდით. და ეხა აი ამ ბილბორდებზე, სადაც პარტიის თავმჯდომარეა, სადაც პარტიის ხელმძღვანელი ლიდერი პირები არიან, ეს არის ღია გზავნილი, უბრალოდ ღიად გაცხადებული სათქმელი, რომ ჩვენი პოლიტიკური ძალა მისი თავი ლიდერის, პირველ რიგში მისი ლიდერით, და ეს არ ამგონია, რომ ბილბორდით გახდა ცნობილი და ისე არიცოდა ამ მრჩეველმა, მაგრამ ვიზუალურადაც ვაჩვენეთ, რომ ვართ ერთად. არა, ეკა, მოდით მაშინ მე ხუმრობის მიღმა დავაკონკრეტებ, რა ვიგულისხმე თუ შეიძლება ჩემ შეკითხვაში. ანუ ეს ყველაფერი ხომ არ მიანიშნებს იმაზე, რომ თქვენ გეშინიათ მეორე ტურში წაგების, იმიტომ რომ მხოლოდ 1%-იანი სხვაობა აშორებს თქვენს საპრეზიდენტო კანდიდატს თქვენი მთავარი ოპონენტის კანდიდატისგან საარჩევნო შედეგებით და თქვენი ეს შიშის გამოხატულება ხომ არ იყო თქო უკვე, რომ ამ პლაკატებზე თუ ბილბორდებზე მთავარი ლიდერის სურათი გამოიტანეთ? რატომ გეკითხებით ამას? იმიტომ რომ ფაქტია, რომ პირველ ტურში ოცნებამ თქვენ კი ეძახით გამარჯვებას, მაგრამ გამარჯვება ვერ მოიპოვა. ჩვენ ვეძახით იმას, რაც ციფრებში ზუსტად გამოიხატა, განსხვავებით ნაციონალური მოძრაობისგან, რომელიც სწორედ თავდაყირა აყენებს ხოლმე ციფრებსა და მონაცემებს, იმიტომ რომ მთელი ამდენი ხნის განმავლობაში ამბობს, რომ თქვენ დამარცხდით. ამ დროს სალომე ზურაბიშვილი პირველ ადგილზე გავიდა. ხო, ამას მაინც არ ხვდით სადავოდ, რომ მან ყველაზე მეტი ხმა აიღო და ხო, მაგრამ იმ 1%-ით აიღო ყველაზე მეტი ხმა, ანუ პირველ ადგილზე. ხო, არ არის სადავო. ამას სადავოდ ხდის მარტო ის პოლიტიკური ძალა, რომელიც თეთრზე შავს ამბობს აბსოლუტურად ყველაფერზე და მათ შორის ამაზეც კი. ამიტომ რა თქმა უნდა, პირველი ტურის მონაცემებით, შედეგებით კიდევ უფრო პრინციპული გახდა მეორე ტურის არჩევნები.
და ეს არის მთავარი გზავნილი და სლოგანი სხვათაშორის ამ ბილბორდებზე გამოხატული. დიახ, პრინციპული არჩევნებია და პრინციპული არჩევანი უნდა გაკეთდეს წარსულსა და მომავალ შორის. ამიტომ ჩვენ გვჭირდება ყველა ჩვენი მხარდამჭერისთვის იმის ახსნა, რამდენად მნიშვნელოვანია და კიდევ უფრო მაღალი სახელმწიფოებრივი დატვირთვა შეიძინა ამ არჩევნებზე თითოეული ჩვენი ამომრჩევლის მოსვლა. მათ შორის იმ ამომრჩევლის მოსვლამაც შეიძლება, რომელიც არ იყო ჩვენი მხარდამჭერი სწორედ დღეს ამ არჩევნებზე, მაგრამ პრინციპულად წინააღმდეგია ნაციონალური მოძრაობის რევანშის და მისი დაბრუნების. ამიტომაც არის ძალიან მნიშვნელოვანი მობილიზება იმ აქტივის, იმ ყველა ადამიანის, რომლისთვისაც ღირებულია თავისუფლებისთვის ბრძოლა და შენარჩუნება იმ იდეალების, რისთვისაც ჩვენ 2012 წელს. ეკა, თუ შეიძლება მაშინ კიდევ უფრო მეტად დავაკონკრეტებ, თუ შეიძლება თქვენი ნებართვით. აი რა ჩვენს ამის განცდას, რომ ქართულ ოცნებას ხომ არ ეშინია არჩევნებში წაგების. კიდევ უფრო მეტად დავკონკრეტდები. მაგალითად 28 რიცხვში დანიშნული არჩევნები, რითიც პრობლემა ექნებათ ემიგრანტებს, პრობლემა ექნება ძალიან ბევრ ადამიანს, რომელიც იცით, რომ თავმოყრილი არის ჩვენი საზოგადოების ძირითადი ნაწილი, ჩვენი მოსახლეობის ძირითადი ნაწილი დედაქალაქში ისევ იმ გაჭირვების და უმუშევრობის გამო, რომ ეგება სამსახური აქ კონდეთ. ანუ გადაადგილების პრობლემა ექნებათ ადამიანებს. შუა კვირაში არჩევნების დანიშნა, ეს ბიძინა ივანიშვილზე მთავარი აქცენტი, ეს ყველაფერი თითქოს ერთგვარად მიანიშნებს იმაზე, რომ ძალიან გეშინიათ ამ არჩევნების წაგების. გავიხსენოთ ეხლა რამდენ ქალაქში დაუშვათ მოიგო თქვენმა ოპონენტმა. შესაბამისად, ანუ მთელი დამრტყმელი ძალა ეხლა არის მობილიზებული თავისი ძალოვანი მინისტრებით, თავისი ძალოვანი სტრუქტურებით, კულტურების ხელმძღვანელობით, თუ არა რომ არჩევნები დაიდოს თქვენთვის სასარგებლო შედეგით. მოდით შევხედოთ რა სურათი გვაქვს დღეს. შიშს არ გამოვიყენებდი, ეს სიტყვა აბსოლუტურად შეუსაბამო და არარელევანტური მგონია მოცემულობასთან. მე ვიტყოდი, რომ კიდევ ერთხელ გამემეორებ და ვიტყოდი, შევადარებდი ამ არჩევნებს, რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე პრინციპული, მნიშვნელოვანი და ქვეყნის განვითარებისთვის და მისი სტაბილურობისთვის ძალიან ღირებული და მნიშვნელოვანი არჩევნები, რომ ჩვენმა მოქალაქეებმა მომავალს მისცეს ხმა და არა წარსულს. რაც შეეხება ვითარებას, რომელშიც ჩვენ ვიმყოფებით, არის საარჩევნო კამპანია, რომელსაც, ნუ არ ვიცი, ვერაფერს ვერ შეადარებ. ეხლა თარიღს რაც შეეხება, აქ მოდით სამართლებრივად შევხედოთ ამ საკითხს. პირველი, კონსტიტუციის 70-მე მუხლი ამბობს, როდესაც კი შემაჯამებელი ოკმი დაიწერება და გამოქვეყნდება, ზუსტად 2 კვირის თავზე უნდა დაინიშნოს მეორე ტური. ამ ვადას ვერავინ ვერ შეცვლიდა, ამიტომ 14 რიცხვში, რადგან ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ შეაჯამა და ჯამა მაში, როდესაც დაასრულდა სასამართლო დავები სარჩელებთან დაკავშირებით, თუ ვინმე იტყვის, რომ რატო იქამდე ვერ შეაჯამა, აქ არის ასევე სამართლებრივი განმარტება, რომ ვიდრე სასამართლო პროცესები არ არის დასრულებული არჩევნებთან დაკავშირებით, რომელმაც შეიძლება შეცვალოს სურათი, იქამდე ვერ უნდა შეაჯამოს CSCO მონაცემები, იმიტომ რომ სრული სურათი მხოლოდ სასამართლოს გადაწყვეტილების შემდეგ იდება. კონსტიტუციის ვადას და კონსტიტუციის პროცედურას ვერ შეცვლის ვერავინ, ვერც ქართული ოცნება, ვერც CSCO და ვერა. თუმცა ქართული ოცნება ცვლის კანონს, ეკა. მაგალითად, საარჩევნო უბნების დახურვა არა, როგორ არა, აი მე წაგიკითხავთ, ეს გადაწყვეტილება არ ყოფს საქართველოს კანონმდებლობას, იმიტომ რომ საარჩევნო უბნები უნდა დაიხლოს 8 საათზე, შესაბამისად 24 საათამდე ნამდვილად ვერ გააგრძელებდნენ თავის სურვილის შესაბამისად CSCO-ს წარმომადგენლები უბნის დახურვის საათს. შესაბამისად ეს არის კანონის დარღვევა, საერთაშორისო გამჭვირვალობა ამბობს. და კიდევ რომ არ შეგაწყვეტინო, ძალიან მოკლედ წაგიკითხავთ რა, თუ შეიძლება. 2013 წელს ბიძინა ივანიშვილი ამბობდა, რომ სააკაშვილმა ხუჩაბაძო იმიტომ დანიშნაო არჩევნებიო, რომ ემიგრანტებს არ მისცეს შანსი მიიღონ არჩევნებში მონაწილეობა, უარი უთხრაო ემიგრანტებს არჩევნებში მონაწილეობაზე. ახლა ხუჩაბაძ არის დანიშნული, 1,200,000 ემიგრანტი ყავს ჩვენ გარეთ, როგორ მოახერხებენ ისინი არჩევნებში მონაწილეობა? ლობას არაფერს არ უხურებს ეს კაცი და კარგადაც აჩვენა ამ ქცევითაც გარდა პირადულისა, არაფერს უწევს ანგარიშს. ეს იყო 2013-ში და დღეს მაშინ ამ განცხადებას გადმოვიტან დღევანდელ რეალობაში.
კეთილი, მოდით რომ დავასრულო ეს თემა და ჩემი აზრით ბოლომდე გითხრათ, ისე თქმაც მინდა. თქვენ ახსენეთ ერთ-ერთი საარჩევნო თარიღი. მე მახსენდება ასევე სხვა თარიღები, მათ შორის 2006-ში, 2008-ში და 2012-ში, როდესაც 4 შაბათს, 5 შაბათს, ბოლოს 2012-ში 5 შაბათ დღეს დაინიშნა არჩევნები და ასე შემდეგ. ასე ვერ იტყვის და განსაკუთრებით ეს გაოცებული სახეები ნაციონალური მოძრაობის კიდევ უფრო რაღაცა კომიკურია, რომ თითქოს ესეთი რამ არ სმენიათ. ანუ ამის პრაქტიკა არსებობს და ესეთ პრეცედენტები ყოფილა. ეს დღე არ შერჩეულა, კიდე ერთხელ ვამბობ, სურვილის მიხედვით. ეს დღე კალენდარულად დაემთხვა შემაჯამებელი ოქმის გამოქვეყნებას. ორკვირიანი ვადები ვერ შეიცვლებოდა კანონში და კონსტიტუციაში პირველ რიგში არ წერია, რომ ორი კვირის ვადაში, რომ არჩევითი ყოფილიყო ესე. წერია, რომ ორი კვირის თავზე, რაც იმას ნიშნავს, რომ ზუსტად ორი კვირის თავზე უნდა დანიშნულიყო. რაც შეეხება უცხოეთში მყოფი ჩვენი თანამემამულეების ის ხრიდან ხმის მიცემას ამ აძესრუნოს. დიახ, მაშინ სააკაშვილს არც ქვეყნიში და არც ქვეყნის გარეთ ყოფი ადამიანების რუნვისთვის არ ეცალა, მაგრამ სწორედ იმიტომ, რომ ქვეყნის გარეთ ყოფი ჩვენი თანამოქალაქეებისთვის გადაადგილების თვალსაზრისით გაცილებით უფრო რთულია მოცემულობა, გაცილებით უფრო რთული მოცემულობა, ამიტომაც მიღებული იყო გადაწყვეტილება იმ უფლებამოსილების ფარგლებში, რაც აქვს CSCO-ს, რომ გაუგრძელდებათ მათ 4 საათით ხმის მიცემისთვის დრო და შესაბამისად ის უბნები იმუშავებენ, საარჩევნო უბნები უცხოეთში იმუშავებენ გაცილებით უფრო მეტი დროით, ანუ 4 საათით გაიზრდება მათი მუშაობის ვადა, ვიდრე ეს მოხდება ქვეყნის შემოქმედებით. მაგრამ ხომ დამეთანხმებით, რომ ძალიან გაუჭირდება სამუშაო დღეს უბრალოდ. ეხა ჩვენ ბევრი ემიგრანტი გვიყურებს და მე ამიტომ გავაკეთე ეს აქცენტი, მთავარი აქცენტი ჩვენი საუბრის სწორედ მათზე. გაუჭირდებათ. ქალბატონო ეკა, იმიტომ რომ იქ ტრანსპორტირებასაც კი ვერ მოახერხებს სამუშაო დღეს. ამიტომაც ალბათ იყო ძალიან დაბალი აქტივობა სამწუხაროდ, როდესაც ჩვენ ნახეთ დაახლოებით 5000 იყო ამომრჩეველი სამწუხაროდ, სწორედ ალბათ ამ ფაქტორებმა განაპირობა, რომ ძალიან ბევრი არ არის საკონსულო აღრიცხვაზე დამდგარი, ძალიან ბევრმა ვერ მოახერხა ჩასვლა სხვა ქალაქში, იმიტომ რომ ყველგან არ არის ეს საარჩევნო უბნები გახსნილი, სადაც ისინი ცხოვრობენ. ეს გარკვეულ პრობლემებთან არის დაკავშირებული, მაგრამ მათთვის, ვინც განსაკუთრებულად მოინდომა და მოახერხა მოაწესრიგოს დოკუმენტაცია არჩევნებში მონაწილეობისთვის, მათთვის იყო სწორედ მიღებული ეს გადაწყვეტილება, რაც გუშინ გააკეთა ცენტრალურმა არჩევნო კომისიამ. ასე რომ ჩვენ კანონით და კონსტიტუციით ხელმძღვანელობთ და არა რაღაცა პოლიტიკური ტექსტებით თუ განწყობებით და უნდა აღვსნათ ყველა პროცედურა კანონის და სამართლის მიხედვით. ეკა, თქვენ შეგიძლიათ დიახ დაასრულეთ ძანეთ და მე დავსვამთ. მე მინდოდა უცლებლად მესაუბრა დღეს თერითხის განმავლობაში უმძიმესი განცხადებები და ძალიან უწესო და უზნეო განცხადებები ისმის ნაციონალური მოძრაობის მხრიდან, თითქოს ჩარის კაცები ჰააგის სასამართლოსთან დაკავშირებით, ამიტომ ამაზე აუცილებლად უნდა. კი, მე ისედაც დაგისვამდი თქვენ ამ კითხვას. სწორედ ეს იყო ჩემი შემდეგი კითხვა. სალომე ზურაბიშვილის დაყენებამ საპრეზიდენტო კანდიდატად. როგორ ფიქრობთ, ხომ არ დააზარალა ოცნება იმ განცხადებებიდან გამომდინარე, რაც ჩვენ მაგალითად ომის დაწყებასთან დაკავშირებით მოვისმინეთ და მერე უკვე გაგრძელებული პროცესი, რომელიც თანამდევი არის ერთმანეთის, რაღაც ჯაჭურად წავიდა. აი ახლა თქვენ ახსენეთ ააგა. როდესაც განცხადებები კეთდება თქვენი ოპონენტების მხრიდან ძალიან მწვავე თქვენს მიმართ, აი მითხარით ახლა ოპოზიციაში რომ იყოთ, როგორ შეფასებას მისცემდით მაგალითად თეა წულუკიანის იუსტიციის მინისტრის მიერ გუშინ იმედის ეთერში გაკეთებულ განცხადებას, პატარა ნაწილს წაგიკითხავთ, რადგან თქვენ თავად გაქვთ სურვილი ამ თემაზე კომენტარის. საქართველოს სახელმწიფო ააგის სისხლის სამართლის სასამართლოში ვერასოდეს იქნება მხარე ან რამეში დადანაშაულებული. აქ შეიძლება მხოლოდ დადგეს ინდივიდუალური პასუხისმგებლობა განურჩევლად მოქალაქეობისა, განურჩევლად ეთნიკური წარმოშობისა. შეგიძლიათ მითხრათ, რომ არ გაუჩინა ხელისუფლებამ განცდა ქართველ ჯარისკაცებს, გენერლებს, იმის
რომ ისინი შეიძლება აღმოჩნდნენ ჰააგაში წარდგენილები. აი მიქ გადაცემულები. არ ვიცი, აი როგორი შეფასება მივცე. მე მინდა რომ განმარტო ხა ეს საკითხი და ეს კრიტიკული განცხადებები კი არისო, ეს იყო აბსოლუტური სიცრუე, რაც ისმოდა დღეს. აბსოლუტური სიცრუე, მართლა არ შეიძლება ყველაფერი თავდაყირა დააყენო და მომენტ საშუალება ძალიან მოკლედ ინგა ამ ყველაფერზე ძალიან ნათლად ავხსნა. პირველ რიგში დადანაშაულება საქართველოს ხელისუფლების, მთავრობის, იუსტიციის მინისტრის და სალომე ზურაბიშვილზე საუცილებლად გეტყვით, რომ რაიმე ტიპის ქმედება განახორციელა ქვეყნისთვის აზიანო, ან რაიმე დააკლო, ან რაიმე არ გააკეთა. ის რაც ქვეყნის სახელმწიფოებრივი მიზნიდან გამომდინარე და მისი ინტერესებიდან გამომდინარე უნდა ყოფილიყო და არ გაკეთდა, ასეთი რამ არ მომხდარა და ასეთ ფაქტს ვერ მიუთითებს ვერც ერთი ჩვენი ოპონენტი. უფრო მეტიც, მე მინდა დავიწყო პირველ რიგში იმით, რომ ჰააგის საერთაშორისო სასამართლო, იქ ორი ტიპის სასამართლოა, მართლმსაჯულების სასამართლო, სისხლის სამართლის სასამართლო. და ამაზე მინისტრმა თია წულკელმაც ისაუბრა გუშინ. ნაციონალურმა მოძრაობამ ჯერ განმარტება გააკეთოს ქართველი ხალხის წინაშე, რომ მათ მიერ მომზადებული გაუმართავი პროცედურების გავლის გარეშე, პროცედურების დარღვევით, უხერხემლო საჩივარი, რომლითაც მიმართეს ჰააგის მართლმსაჯულების სასამართლოს 2008 წელს და ითხოვდნენ, რომ მომხდარიყო სასამართლოს მხრიდან ეთნიკური წმენდის დადასტურება და მოხდა ისე, რომ 2011 წელს მიღებული იქნა გადაწყვეტილება, რომლითაც პრაქტიკულად საქართველომ წააგო ეს დავა. დიახ, წააგო, შედეგი ეს არის, იმიტომ რომ სასამართლომ უარი უთხრა ქართულ მხარეს სწორედ მისი მოუმზადებელი და არასწორად წარმართული პროცედურების გამო, მაშინ როდესაც კოლოსალური თანხა იყო გადახდილი საერთაშორისო უცხოელი ადვოკატებისთვის, სხვადასხვა კომპანიებისთვის, გამოქვეყნდა კიდეც მახსოვს თავის დროზე ის დოკუმენტები, სადაც ჩანდა ეს ციფრი. მე მაინტერესებს მაშინდელმა იუსტიციის სამინისტრომ, რომელმაც ეს აწარმოეს დავა, რატომ აწარმოა იმგვარად, ისე უცოდინრად თუ განზრახ არ ვიცი, რომ ასეთი შედეგი დადგა საქართველოს. მაგრამ თქვენმა ხელისუფლებამ რა გააკეთა? აი ეს გადაწყვეტა და როგორ ახსნათ განცხადება, რომ არ გამორიცხავს იუსტიციის მინისტრი სამხედროების დაკავებას ინდივიდუალურიო, მან თქვა, არასახელმწიფო არის ადამიანი ანებიო, ანუ ეს როგორ ავხსნათ უკაცრავად? თქვენ რა გააკეთეთ? ისინი თუ არ ვარგოდნენ, ისინი გაუშვეს. გავიგე კითხვა, გავიგე კითხვა, ეხა გეტყვით, კითხვა გავიგე. რა გააკეთა ჩვენმა მთავრობამ? აი იმ მარცხის შემდეგ, რომელსაც ჯერ პასუხისგებლობა არაუღი არავის, საქართველოს მთავრობა აწარმოებს საქართველოს ინტერესების დაცვას ევროპის ადამიანის უფლებათა სასამართლოში სტრასბურგში. ყველა მტკიცებულება, რომელიც კი მსუყია და რომელიც კი დასაყრდენია ამ საქმის წარმოებისთვის, დამაგრდა, მოძიებული იქნა და მოპოვებული იქნა სწორედ ჩვენი ხელისუფლების პერიოდში, იმიტომ რომ მათ მტკიცებულებებიც კი არ ქონდათ მოგროვებული და საქართველოს მთავრობა და იუსტიციის სამინისტრო ამ მტკიცებულებებს სწორედ 2012 წლის შემდეგ ეძებდა და აგროვებდა და აწარმოებს ამ სამართლებრივ პროცედურებს. თქვენ შეგიძლია ნახოთ საიძე, შეხვიდეთ იქ სასამართლო პროცესი, რომელიც გამართა სტრასბურგში, როგორ იცავდა საქართველოს მთავრობა სახელმწიფოს ინტერესებს. სხვათა შორის, აი ეს ბროშურა მინდა გაჩვენოთ, სადაც აი გამოსახულია ძალიან მძიმე კადრები, რომელიც აგვისტოს მოვლენებში მსოფლიო მიხილა და აქ არის კადრები ჩვენი მშვიდობიანი მოქალაქეები, რომელიც მიატოვა სააკაშვილმა და მისმა გუნდმა ოკუპანტი ქვეყნის წინაშე დაუცველი, მიატოვეს და გაიქცნენ. თავარსარდალი მიწაზე ხოხავდა და ამაზე დიდი შეურაცხყოფა ჯარისთვის რა უნდა იყოს და სამხედროებისთვის, როცა შენი მთავარსარდალი მიწაზე ხოხავს თვითმფრინავის ხმაზე,
ვინსად გარბოდა ომის დღეებში ნახეთ იქ საზღვრიდან ამოღებული ინფორმაციები, აი ეს ბროშურა, ეს მტკიცებულებები, ეს ერთ-ერთი უბრალოდ ილუსტრაციისთვის ახლა მინდა გაჩვენოთ, არის დაბეჭდილი უსიცის სამინისტროს მიერ და წარდგენილი იყო სხვათაშორის იმ ფორუმზე, რომელიც საერთაშორისო სისხლის სამართლის სასამართლოს ეგიდით გაიმართა და სადაც იუსტიციის სამინისტროს წარმომადგენელი გამოვიდა, მინისტრი და მისი მოადგილეები ძალიან პრინციპულად იცავენ ამ პოზიციას. სხვათაშორისი ეკა გასაგებია თქვენ რასაც ამბობთ, მაგრამ როდესაც გენერლები აკეთებენ ჯარისკაცებისკენ ხელის გაშვერა, არა ჯარისკაცები როცა აკეთებენ სწორედ განცხადებას, აბსოლუტური დემაგოგია. ჯარისკაცები არ აკეთებენ. არა, როგორ არა, აი მაგალითად მამუკა ყურაშვილის განცხადება. ის ადამიანები, ვინც იძახია, რომ საქართველომ დაიწყო ომი და ღამე ცხინვალი დაუბომბეთ, სასურველი იქნებოდა თუ იქვე ითხოვდნენ რა რაოდენობის ხალხი უნდა დაღუპულიყო. აი ასევე ის საუბრობს ჰააგასთან დაკავშირებით, აგვისტოს ომთან დაკავშირებით, ყველას მოუწოდებს თავი შეიკავოს ქვეყნისთვის საზიანო განცხადებებისგან, რადგან ჰააგის სასამართლოში ეს ყველაფერი ქვეყანას წინ დახვდება. უკაცრავად იმ პოლიტიკურმა ძალამ უნდა შეიკავოს თავი პირველ რიგში ამ თემაზე საუბრისაგან, ვისაც არც მორალური და არც პოლიტიკური და არც სამართლებრივი უფლება არ აქვს. სხვათაშორის მოქმედი ჯარისკაცები და სამხედრო და სამხედრო წარმომადგენლები და ჩვენი შეიარაღებული ძალის წარმომადგენლები არ საუბრობენ ამ ასეთ გამოსვლებში. ესენი არის ყოფილი სამხედროები, ძალიან მწუხარ ჯერცეთი ფორმაში ყოფილი ადამიანის ხრიდან ესეთ განცხადებები მართლაც არის სულ დაუშვებელი, მაგრამ ცალკეული განცხადებები მიუხედავად მათი ესე ვთქვათ პოლიტიკური სენტიმენტებისა ვერ იქნება აღქმული, რომ ამას ჩვენი ჯარის კაცები აკეთებენ, დღეს ჩვენი ჯარის წარმომადგენლები და სამხედროები აკეთებენ ესეთ განცხადებებს. ეს არ არის მართალი, ეს არ არის რეალობა და მე ძალიან მწუხარ, თუ ცალკეულ შემთხვევებში მაინც მოახერხა, თუნდაც ცალკეულ ჯგუფებში, თუნდაც ცალკეულ ჩვენს მოქალაქეებში მაინც მოახერხა იმ მართლაც ძალიან ბოროტი განზრახვით მოქმედმა შავმა პიარმა და დემაგოგიამ, რომ თითქოს სალომე ზურაბიშვილი აბრალებს ქვეყანას ომის დაწყებას. ეს არის ისეთი ტყუილი, ჯერეც ერთი სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოს გამონათქვამებს, ასეთ გამონათქვამებს იმდა უკაცრავად, ასეთ გამონათქვამებს არ ეყრდნობა, არ ეყრდნობა გამონათქვამებს და ეს თავად განმარტეს მათ შორის იმ სასამართლოს წარმომადგენლებმა, რომლებიც საქართველოში იყვნენ ჩამოსული და ამ ტყუილს ნურავის ნუაჩეჩებენ, იქ მტკიცებულებებს და ფაქტებს დებენ და არა გამონათქვამებს. სწორედ ისეთი გამონათქვამებია ომის დღეებში გაკეთებული მათ შორის სააკაშვილის თანაგუნდელების მხრიდან, აი ღმერთმა ნუკნას ის რო გამოიყენონ ჩვენი სახელმწიფოს წინააღმდეგ და სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოს სადაც ჯერ გადაცემული საქმე არ არის, გამოძიება მიმდინარეობს და ქალბატონი პროკურორი ბენსუდა არის დაკავებული ამ პროცედურებით, იქ ქვეყანა კი არ არის წარდგენილი და ქვეყანა როგორც მხარე, ანუ სახელმწიფოთა შორის დავა არ იხილება. ის იყო სწორედ პირველი სასამართლო შემთხვევა, სადაც საქართველოს მთავრობამ სააკაშვილის დროს წარადგინა ის უხერხემლო საჩივარი და ის საქმე წარუმატებლად დაასრულა. აქ ხდება პერსონალური როლის სასრო ხომ არ არის ომის დანაშაული, მაგრამ ხო და ამასი არის ზუსტად თავარი არა ჯარისკაცები, როგორ არა ჯარისკაცები, შეგიძლიათ რომლებიც არა ჩვენი ჯარისკაცები, აი ძალიან მარტივად ჩვენი ჯარისკაცები იცავდნენ ქვეყნის ტერიტორიულ მთლიანობას გმირულად და დღეს რო ვაშაძე გამობრძანდა და პრეზიდენტობა რო უნდა და მთავარსარდლობა რო უნდა და აი ამ ტყუილს რო ტყუილით რო უნდა აი ამ სავარძელში მობრძანება, რა თქვა იცი დეზერტირებათა ხდებოდა დეზერტირებად და სამხედროს შენაერთები, რომლებიც იქ იბრძოდნენ მართლაც მიტოვებულები, მიტოვებული ჯარისკაცები დეზერტირება თავად გამოაცხადეს, შემდეგ დაიჭირეს. მე მახსოვს
Ираклис Сесиашвили, маши арасамтавробо организацияში იყო. ეკა მე რამდენიმე ადვოკატი და ირაკლის სესიაშვილი ამ ჯარისკაცებს ვიცავდით, რომელიც დააპატიმრეს თავად სააკაშვილის ხელისუფლების თვითონ გარბონე ჯარისკაცები იქ დატოვეს. სხვა რამეს გეკითხე. ჯარისკაცებს არავინ არ მოწყობს. აბა ვიზი არის, მაშინ ვის ქვეყანაშიცება ეს განცხადება, რომ შესაძლებელია აი უხუმეთ თუ გარკვეულება ომის დანაშაულის ჩადენა. ანუ ვის, ვისე გაუნდესტურდება, მე როგორ გითხრა? არა, ჯარისკაცები არ არისო და ჩვენ ვიცავთ იქ სახელმწიფო ანუ ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლებზე საუბრობთ? მე არ არა, ნუ მეკითხებით ამას იმ პერსონალურ გარკვეულებას. ქალბატონ ბენსუდას არა, ეს არ არის, თქვენ მეკითხებით კონკრეტულად სახელს და გვარს. არა, არა ჯარისკაცები რომ ბძანეთ ამ მეკითხებს. ჯარისკაცები ვერ იქნება დადანაშაულებული, იმიტომ რომ ისინი საკუთარ ქვეყანას იცავდნენ. მაგრამ ჩვენ ამავე დროს სხვათაშორის იმ გამოძიების პროცესში, როდესაც საქართველო წარადგენს მტკიცებულებებს და ცდილობს ჩვენ სახელმწიფოს ინტერესების დაცვას, აი ეს მათ შორის მინდა გავიხსენო, რომ არასამთავრობო ორგანიზაციებიც, ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლები, მაშინ როცა ხელისუფლებაში იყვნენ, მიესალმნენ, რომ გამოძიება დაიწყო. მადლობა. ჩვენ ვცდილობთ შემოვატრიალოთ ეს პროცესი სახელმწიფოს ინტერესების დასაცავად. ასე რომ ის პოლიტიკური ძალა, რომელმაც ქვეყნისთვის საზიანო ქმედებები ჩაიდინა და ჩვენი მოქალაქეები და მათ შორის ჯარიც მიატოვა იქ ოკუპანტთან პირისპირ დაუცველი და თვითონ გარბოდა, ნუ გველაპარაკება ამ თემას და სალომე ზურაბიშვილისკენ ნუ იშვერს ხელს ბატონი ვაშაძე, რომლის მთელი ბიოგრაფია დაკავშირებულია. გავიგე ეკა და ბოლოს უნდა გითხოთ უკაცრავად, ეს ძალიან სერიოზული თემა, მით უფრო რომ თქვენ ბძანეთ რომ ეს არ ეხება ჯარისკაცებსო, მაშ ვის ეხება? მე ისევ წულუკიანის განცხადება დავეყნობი. ქალბატონ ფატო ბენსუდას მიყავს გამოძიება დანაშაულებზე, რომელიც შეიძლება იყოს მომხდარი აგვისტოს ომის დროს და თუ კი ის მივა დასკვნამდე, რომ გარკვეულ ეპიზოდებში მართლაც არის დანაშაული მომხდარი, მან შეიძლება დაკავების მოთხოვნით კონკრეტული ადამიანების მიმართოს იმავე ჰააგის სისხლის სამართლის სასამართლოს. მითხარით, მაშ ვინ არიან ეს კონკრეტული ადამიანები, თუ თქვენ ამბობთ, რომ ეს არ ეხება ჯარისკაცებს? ჩვენი მთავრობა ითხოვს, რომ დადასტურდეს ეთნიკური წმენდა ჩვენი მოქალაქეების მიმართ საერთაშორისო კონვენციებით დაცული უფლებების დარღვევა. ითხოვს ანწუხელიძის, ხუბულოვის, სოფრომაძის, სხვათა საქმეების, მათი წამების, არაადამიანური მოპყრობის კონკრეტულ დანაშაულებრივ ფაქტებზე რეაგირებას. ასე რომ ჩვენ ჩვენი მხრიდან ვითხოვთ სწორედ ჩვენი მოქალაქეების მათ განხორციელებული დანაშაულობების მონაწილე პირების დასჯას. თავის მხრივ ბუნებრივია მეორე მხარე ცდილობს თავისი ინტერესების დაცვას. ამიტომ ამ პროცესში რა გამოიკვეთება, მე ხა ამას წინასწარ თქვენ ვერ გეტყვით, ეს გამოძიების სფეროა, გამოძიების საერთაშორისო სასამართლოს გამოძიება, ამიტომ იმდინარეობს, მათ უნდა დაადგინონ ფაქტები. არალოდ გამოძიება არც ქვეყნის შიგნით არ შეწყვეტილა, მაგრამ გადატანა ვექტორის, რომ ჯარისკაცები დააფრთხონ ახლა და გამოიყვანონ ყოფილი სამხედროები ასეთი განცხადებებით და ეს მცდელობა ნაციონალური მოძრაობის მხრიდან, ეს არის უღირსი საქციელი, ეს არის სიცრუე და ამიტომ ჩვენი ჯარისკაცების გასაგონად მინდა თქვა, ვინც ქვეყნის ძლიანობას იცავდა, ისინი იყვნენ გმირები და მათ ვერან ვერ შეეხება. მაგრამ სხვა საკითხია, რას დაადგენს ის გამოძიება, თუ სააკაშვილის რისიეშინი არ ვიცი, იმ ქვეყანაში არ გაჩერდებოდა წესით, მას რა კონკრეტული შიშები კონდეს, მათ მე მგონი სხვა რამისა შინიათ. სხვა რამია მათი შიში საკითხი. ანუ ეხა ამბობთ, რომ ჯარისკაცებს არ შეეხება, ახსენებთ სააკაშვილს და შეიძლება ბოლო კითხვას გისვამ, ძალიან გადავაცილე. ჩვენთვის განსააკაშვილს. არა, არა. სააკაშვილს რატო ეშინიათ? ხო, ამბობ, რომ ეშინოდეს იმ ქვეყანაში არ გაჩერდებოდა. არა, არა, სხვა რამეს გეკითხებით. ანუ ეს არ შეეხებაო თქვენ ბძანებ ჯარისკაცებს, მაგრამ ვის შეეხება? ამაზე ვარაუდითაც არ გაქვთ პასუხი? ვის შეიძლება ჩვენ ვითხოვთ და საქართველოს თავრობა ჩვენ გავიგე რასაც ვითხოვთ, მაგრამ იმ გამოძიების კვალი ვერ გეტყვით.
გავიგე. ვერა, იმიტომ რომ არ შეიძლება მე გელაპარაკო თქვენ კონკრეტული პირების პასუხისგებლობაზე. ინდივიდების მოქმედებაზეა საუბარი. სახელმწიფოთა შორის დავა საქართველოს მთავრობა ძალიან წარმატებით ახორციელებს სტრასბურგის სასამართლოში. ამიტომ ძალიან პრინციპულია ინგა ამ საკითხზე, რომ საზოგადოებას სწორი ინფორმაცია მოკლედ მე როგორც ხვდები, ეს იქნება ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი თემა განსახილველად არჩევნების მეორე ტურამდე. მადლობას გიხდით, ეკა, წარმატებას გისურვებ, დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. პასუხები მართლა არის გასაცემი ამ კითხვებზე. ყოველ შემთხვევაში აშკარაა, რომ ეს არის თემა, რომელიც არ მოიხსნება დღის წესრიგიდან, მით უმეტეს არჩევნების